გაზის ფასმა ევროპაში მორიგი ანტირეკორდი დაამყარა და ბოლო წლებში პირველად $1400 გასცდა. ამჯერად ფასების ზრდის მთავარი მიზეზი ქვეყნებს შორის შექმნილი პოლიტიკური დაძაბულობაა. რუსეთი უკრაინის საზღვრებთან შეიარაღებულ მოქმედებებს არ წყვეტს. შეერთებული შტატები და გერმანია კი უკრაინას მხარდაჭერას უცხადებენ. მეტიც ბაიდენის ადმინისტრაცია გერმანიას რეკომენდაციით მიმართავს. იმ შემთხვევაში თუ რუსეთი უკრაინის წინააღმდეგ საომარ მოქმედებებს მართლაც დაიწყებს გაზის ახალი მილსადენის Nord Stream-იანი ჩრდილოეთის ნაკადი 2-ის ამოქმედება შეაჩეროს. საუბარია ჩრდილოეთი ნაკადი 2-ის პროექტზე, როგორც მოგახსენეთ, რომლის საშუალებითაც რუსეთმა ევროპას ბუნებრივი აირის დამატებითი მოცულობები უნდა მიაწოდოს. სანამ ქვეყნები ახალი მილსადენის პოლიტიკური იარაღად იყენებენ, ამასობაში ევროპაში გაზის დეფიციტი მწვავდება. ანალიტიკოსები კი წელს განსაკუთრებით ცივ და რთულ ზამთარს ელიან. სალომე ლემონჯავა გვერდება დეტალებით. სალომე, როგორია მოლოდინები, მით უმეტეს ახლა, როცა სიტუაცია განსაკუთრებით გამწვავებულია და შეიძლება ითქვას, რომ გაზი იქცა რუსეთის ერთგვარ იარაღად იმისთვის, რომ გლობალურად პოლიტიკური სიტუაცია კიდევ უფრო გაამწვავოს და თავის სასარგებლოდ შეცვალოს. ნამდვილად ძალიან საინტერესო მოვლენები ხდება ჩვენს ირგვლივ გლობალურად, ანა, და შეიძლება ითქვას, რომ გაზის ახალმა ფასმა თავისივე რეკორდი მოხსნა. არა და არც ისე დიდი ხნის წინ მიმდინარე წლის აგვისტოში ბუნებრივი აირი $505 ფარგლებში ივაჭრებოდა. ფასის ტენდენციის მთავარი მიზეზი კი ამჯერად ქვეყნებს შორის არსებული პოლიტიკური დაძაბულობა გახდა. ერთი მხრივ გაზპრომი უკრაინის გავლით გაზის მოცულობებს არ ზრდის და ამ გზით ხელს უწყობს ევროპაში ბუნებრივი აირის დეფიციტს. პარალელურად რუსეთი დასავლეთს მოუწოდებს დააჩქაროს ახალი მილსადენის ჩრდილოეთ ნაკადი 2-ის ამოქმედება, რომლითაც ევროპამ ბუნებრივი აირის დიდი მოცულობა უნდა მიიღოს. მეორე მხრივ კი გვაქვს ის რეალობა, რომ გერმანია და ამერიკა შეთანხმდნენ რუსეთისთვის სანქციების დაკისრებაზე, თუ ოფიციალური მოსკოვი მილსადენის ქვეყნებზე ზეწოლისთვის გამოიყენებს და ხელოვნურად მოითხოვს მისი ამოქმედების დაჩქარებას. ამასთან, როგორც ბლუმბერგი წერს, ამერიკამ უკვე მიმართა გერმანიას იმ რეკომენდაციითაც, რომ საერთოდ შეაჩეროს ჩრდილოეთ ნაკადი 2-ის ამოქმედება, თუ უკრაინაში დაწყებული შეიარაღებული აგრესია საომარ მოქმედებებში გადაიზრდება. უნდა ითქვას ისიც, რომ ახალი მილსადენის ამოქმედების დაჩქარებას თავის დროზე გერმანიის უკვე ყოფილმა კანცლერმა ანგელა მერკელმა საკუთარ განცხადებებში არაერთხელ დაუჭირა მხარი, განსხვავებით ევროკავშირის დანარჩენი ქვეყნებისგან. ეს უკანასკნელი ენერგოუსაფრთხოების დიდი რისკების გამო პროცესების დაჩქარებას არ ეთანხმებოდნენ თავის დროზე. უკვე ახალი კანცლერი ოლაფ შალფის პოლიტიკა კი შედარებით შეიძლება ითქვას, რომ განსხვავებული აღმოჩნდა, აღნიშნულს ადასტურებს მათ შორის ამერიკასთან შეთანხმებაც. არის ამაზე გარკვეული მოსაზრებები, სერიოზული მოსაზრებები ამერიკის შეერთებული შტატებიდანაც და სხვა ქვეყნებიდანაც, რომ თუ გაბედავს რუსეთი რაღაც გარკვეულ აგრესიულ ქმედებას უკრაინის წინააღმდეგ, მაშინ იქ საბოლოოდ უნდა დაემშვიდობოს ჩრდილოეთ ნაკადის 2-ის აკრედიტაციას. ვერც ერთი ქვეყანა ვერ გაამართლებს იმას, რომ თუ რუსეთმა აგრესია წამოიწყო უკრაინის წინააღმდეგ, ამ დროს ევროპის რომელიმე ქვეყანამ განაცხადოს ის, რომ არა ბატონო ჩემო, რუსეთმა რაც გინდა ეს გააკეთოს უკრაინაში, ჩვენთვის სავარია რომ მივიღოთ რუსული გაზი. თუ ეს ესე დარჩა დიდი ხნის განმავლობაში და ან კიდევ უარესი ზემოთ წავიდა, მაშინ ცოტა სხვაგვარი ენერგეტიკული სურათი დაეხატება ევროპაში. ის მივიწყებული ნახშირის საბადოები, მივიწყებული ატომური სადგურები და ასე შემდგომ შეიძლება კიდევ დადგეს დღის წესრიგში მათი ამოქმედების საკითხი. სანამ ჩრდილოეთის ნაკადი 2-ის ამოქმედება კითხვის ნიშნის ქვეშაა და უკრაინის საზღვრებთანაც შეიარაღებული აგრესია არ გაჩერებულა, ამასობაში გაზის რეკორდული გაძვირების გამო ევროპაში არაერთი კომპანია უკვე გაკოტრდა და რამდენიმე ათეული ქარხანა დაიხურა. მსხვილი მწარმოებლები კი სულ უფრო აქტიურად ეძებენ ალტერნატიულ წყაროებს, მათ შორის ნავთობზე მოხმარებასაც ზრდიან, რაც ამ უკანასკნელის ფასებზეც აისახება, მაგრამ არა ისე მკვეთრად, როგორც გაზის შემთხვევაში. თუმცა ევროკავშირის 27 წევრმა ქვეყანამ ოფიციალურად განაცხადა ისიც, რომ ნავთობი არ არის გრძელვადიანი, მოგებიანი და სტაბილური ალტერნატივა, ამიტომ რეალური გამოსავალი განახლებადი და მწვანე ენერგიაზე გადასვლა, მაგრამ მოგეხსენებათ აღნიშნულს წლები დასჭირდება. მიმდინარე გლობალური მოვლენები საქართველოსაც პირდაპირ გავლენას არ ახდენს, თანაც ბუნებრივი აირის იმპორტში 95% აზერბაიჯანზე მოდის, რომელთანაც საქართველოს გრძელვადიანი კონტრაქტი აქვს გაფორმებული. ამის მიუხედავად კი სექტორის წარმომადგენლები იმაზე უფრო მალე ელიან კომერციული გაზის კიდევ უფრო მეტად გაძვირებას, ვიდრე იყო ეს მოსალოდნელი. ალტერნატიულ წყაროებად გამოიყენება, როგორც თქვით, ეს არის ნედლი ნავთობი და შესაბამისად აქ არის საუბარი ნავთობებზე, კერძოდ ეს იყოს მაზუტი, დიზელის საწვავი და მათ შორის ქვანახშირი, საპროგნოზო მაჩვენებელიც იყო გაწვრილი, ყოველდღიური მოხმარება აი ამ ბუნებრივი აირის რეკორდულად მაღალი ფასიდან გამომდინარე, სადღაც დამატებით ნავთობზე 500,000 ბარელით
დღეში უნდა გაზრდილიყო. რაც შეეხება თქვა ისო განახლებადი ენერგიებით მოხდეს ეს უკვე შემდგომი წლების და შემდგომი ათწლეულის ესე თქვა პრიორიტეტებია. გერმანიის განცხადება იყო, რომ ის 2020 წლისთვის აბსოლუტურად აღარ იქნება დამოკიდებული ბუნებრივ აირზე. ანუ ეს მოდის თქვა რა, ვერასაც საუბრობ, ეს პრიორიტეტია და ეს ბოლო წლების პრიორიტეტი არის. ჩვენ უკვე ის ტრანზიტში, რასაც ვიღებთ, აღარ ყოფნის. ანუ ფაქტობრივად ის გაზი ამოწურულია, თქვა ის ფოსადგურები და ის ჩვენი მოხმარება, რაც არის მთლიანად ჩვენი ქვეყნის, ხო? ანუ რაღაცა დამატებითი როგორც კი დაგვჭირდება, რა თქმა უნდა, ეს იქნება ძალიან ძვირადღირებული კომერციული ფასის გაზი. გაზის ნაწილში ისეთი მოწყობილები არ ვართ, ასეთ თვისი ამ ტრანზიტიდან გამომდინარე საკუთარ თავს ვაყოფილებთ. ელექტროენერგიის ნაწილში რა თქმა უნდა, ჩვენ ძალიან დიდი დამოკიდებულება გვაქვს მეზობლებზე და მოგეხსენებათ ახლა წელს ეს კიდევ ძალიან საკმაოდ გაიზარდა და ახლობით 40%-მდე დამოკიდებულები ვართ მოკლედ მეზობლებზე. აქედან გამომდინარე ის რომ ფასი რახან საერთაშორისო ბაზარზე გაიზარდა, ჩვენთანაც ახლა ბევრად გაზრდილი ფასი შემოგთავაზოს ერთმა ან მეორე მომწოდებელებმა, არ არის მან არაფერი გამორიცხული. ჩრდილოეთის ნაკადი ორი მილსადენი ცალკეული ქვეყნებისთვის ერთ-ერთი მთავარი პოლიტიკური ბერკეტი რამდენიმე მიზეზის გამო გახდა. ცნობილია, რომ მისი ამოქმედების შემთხვევაში საშუალოდ 45%-ით გაიზარდება ევროპის რუსეთზე დამოკიდებულება, თანაც ძველებისგან განსხვავებით ახალი მილსადენი პირდაპირ ბალტიის ზღვაში ჩაედინება და არც ერთი ქვეყნის გავლა არ უწევს, ისე შედის გერმანიაში. რაც შეეხება ევროპას, ჩრდილოეთ ნაკადი ორი საშუალებით დამატებით 55 მილიარდი კუბური მეტრის გაზის მიღება შეუძლია მას და რაც საკმაოდ დიდი რიცხვია და კრიზისის ფონზე დამეთანხმებით, რომ ფასებსაც საქმებლად დაწევს და პროდუქტების გაძვირებასაც მეტნაკლებად დაასტაბილურებს.